Ադրակես դեդոփալի მსოფლიო ხუთგზის ჩემპიონი ნონა გაფრინდაშვილი ადამიანი, რომელმაც ჭადრაკის სამყაროში ყველა შესაძლო ტიტული მოიპოვა. 82 წლის ასაკში ისევე აქტიურად და იგივე შემართებით აგრძელებს საქმიანობას. მსოფლიო ტურნეს ფარგლებში სხვადასხვა ქვეყანაში საჭადრაკო სეანსებს ატარებს და წინ კიდევ ბევრი გეგმა აქვს. პირველი სეანსი იტალიაში გამართა და საქართველოში დაბრუნების შემდეგ საკუთარ სახმუზეუმში იტალიიდან საპატიო სტუმრები მიიღო. მათ შორის იყო საქართველოში იტალიის სრულუფლებიანი ელჩი, რომელმაც ნონა გაფრინდაშვილისგან სპეციალური საჩუქარიც მიიღო. ახლა ერთად შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი. Წლის იყო, როდესაც ჭადრაკის თამაში დაიწყო. ოჯახის ერთადერთი ქალიშვილი ხუთ ძმასთან ერთად ჯერ ფეხბურთს თამაშობდა. შემდეგ კი ძმებმა ჭადრაკით შეასწავლეს. ერთხელ ზუგდიდის პიონერთა სასახლეში გამართულ შეჯიბრებაზე ერთ-ერთი ძმის ნაცვლად იასპარეზა, რომელიც ტურნირს უმაღლესში მისაღები გამოცდების გამო გამოეთიშა და ნონა მასზე ბევრად ძლიერი მეტოქე მალევე დაამარცხა. სწორედ ამ წუთიდან დაიბადა ჭადრაკის ლეგენდა ნონა გაფრინდაშვილი, რომელმაც ჭადრაკის ყველა შესაძლო ტიტული მოიპოვა და საქართველოს საჭადრაკო ცენტრად ქცევაში უდიდესი წვლილი მიუძღვის. გაფრინდაშვილი მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონია. მის ტიტულოვან კარიერას კი 11 გუნდური და 9 პირადი ოლიმპიური ოქროს მედალი ამშვენებს. ახლა ლეგენდარული მოჭადრაკე 82 წლისაა. წლების მატება არ აშინებს, რადგან როგორც საჭადრაკო დაფაზე, ისე ცხოვრებაშიც, მხოლოდ შემართებით წინ სვლას აპირებს. რა არის, ისიც ჩემი ცხოვრება არის ჭადრაკი ფაქტიურად, იმიტომ რომ ისე მოხდა, მე ყველაფერს თამაშობდი ახალგაზრდობაში, მაგრამ ჭადრაკს რო გავყევი და წარმატებული იყო, ცხოვრება ერთმა მკითხა რა პროფესიონალმა, რომელ ეხლა შეიძლება რომ ქონდეს საშუალება, რომელ თაობას დაუბრუნდებიო, ესე იგი ბავშვობა საშუალო და ამ კუთხით. არ დაფიქრები, უთხარი არცეც არ მე, რატომო? და იმიტომ რომ ყველა თაობა კარგი იყო და რატომ ამოარჩიე ერთი მეთქი. ასე რომ მთელი ცხოვრება რომ ჭადრაკი თამაშებდა, თან წარმატებული იქნები, თავარი არ გაჩერდა. იმიტომ რომ ეხლა მე რომ გავჩერებულიყავ, ასაკი უფრო დამეწყებოდა კიდევ. და მე კიდევ აქ დადებით ემოციებს ვიღებ, დავდივარ თამაშობ ვეტერანთა ტურნირებში, მონაწილეობ ღონისძიებებში, ეხლა სეანსები მინდა ჩავატარო. მთავარია რომ ფეხი მადრე საშუალებას ამისი და სანამ კიდევ საშუალებას მომწეს გონება რომ ვითამაშო ვეტერანთა ტურნირებში, ვითამაშებ და ამით ვღებულობ დადებით ემოციებს, ეს აუცილებელი ფაქტორია და ცხოვრებამ დავანახა ბევრი შინაურიც და ასე ვთქვათ არაშინაურიც მინახე ადამიანი პენსიაზე რო გადის და მე რო ოჯახში დაშდება და არაკეთებს იმას, რასაც აკეთებდა, აქტიური იყო და აკეთებდა მთელი ცხოვრება და შემონებას იღებდა. ეგრევე ეტყობა თავსაკიდან, იცით, ამიტომ მაგალი ცვაზდება საკოვან ადამიანებს, რომ იყვნენ აქტიურები იმ საქმეში, რასაც აკეთებდა. ჭადრაკის დაფა თენა სტრატეგიაზეა აღებული, შეცდომას არ გაპატიებს, ასე ვთქვათ, ჭადრაკი. არ გაპატიებს, იმიტომ რომ შეცდომას მოყვება წაგება, რო ითქვია. და ასევეა ცხოვრებაში, ციცი ძალიან ახლოს არიან ამ კუთხით. მე მაგალითად დღემდე ერთი ტაბლეტიც არ მაქვს დალეული ძილის სამის. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩემი ნერვული სისტემა და ფიზიკური მდგომარეობა იყო ძალიან კარგი და იმიტომ მათ მქონდა ხანგრძლივი დროის განმავლობაში ეს წარმატებები. ეს აუცილებელი ფაქტორია და რაც შეიძლება დაფასთან თუ არ შეგიძლია უცხო პოზიციებში თამაში, მაშინ ვერ აღწევ წარმატებას. უნდა შეგედოს ნებისმიერ პოზიციაში. რა თქმა უნდა, შესრულები ხდება, წაგებები ხდება, ასე არ 100%-იანი მოგება არავის არ აქვს. ეს პოზიციები ძალიან საინტერესოა, თუ ეს მოგწონს, არ გაანიარებ შენს ნიჩს. ყველაფერი ზეა. სწორედ 82 წლის ასაკში დაიწყო მსოფლიო ტურნე და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში სპეციალური საჭადრაკო სეანსების ჩატარება. პირველი სეანსი იტალიაში გამართა. ამჯერად კი იტალიიდან სტუმრები საკუთარ სახლ-მუზეუმში მიიღო. ამ ვიზიტისთვის ნონა გაფრინდაშვილი განსაკუთრებულად ემზადებოდა და მუზეუმში გამოსაფენად წინასწარ მედლებით შეარჩია. ოლიმპიადის იქნება ცალკე. გამიგე? ოლიმპიადის ოქროს მედლები ერთი იქნის, რასაც მიუღადებ. დანარჩენი არის ოქრო. საბჭოთა კავშირის სპარტაკიადები, ჩემპიონატები იქნება ერთად. საქართველოში იტალიის სრულუფლებიან ელჩს უმასპინძლა.
და სპეციალური საჩუქარი, ქართული ცეკვის ელემენტებით გაფორმებული მეფის საჭადრაკო ფიგურა გადასცა. Ესე იგი თითეული ფიგურა არის გამოკვეთილად მოცეკვავით, ამისამოსით, მოძრაობით, ყველაფერი რა უნიკალურია უბრალოდ. მთელი დიზაინი არის ოჯახის, ხელოსანმა გააკეთა უბრალოდ და კარგად გააკეთა. ოჯახმა დაარქვა ქართული ცეკვა ამას და მე მომწონს აცეკვებული ფიგურები. ორივე, ამიტომ ჩვენს ლოგოზე ორივე, ფაქტიურად ორივე აწერია რა. და თანაც თქვენ მკითხეთ მე რა შეიძლება 82 რო წერია. 82 წლისა ვარ და ოჯახმა გადაწყვიტა რომ გამოუშვას 82 წალი. მეტი არა. Ну, მართლაც კარგი ნამუშევარია ძალიან. რამდენიმე ფიგურა გავაკეთეთ სასაჩუქრეთ რა. Და ბაჩურის მეფე. ხუჩა კარაცხელიას დაბადების დღე რო იყო, მაშინ ჩამწერეს მისალოცად აქედან. ხო და რო ჩამწერეს, მომიფიქრე და ავდიგი და პირველი ფაქტურად მას ვაჩუქეთ, მაგრამ ჯერ არ მიუღია. იმიტომ წავშვილი არავინ იყო იქ და აი რო ჩამოვა ნაკრების თამაშზე, მაშინ გადავჩნდით. და მეორე ნომერი ეგ ერთებს ხო უკან. იმას ვაჩუქებ თელში. ხო და რა შეიძლება კონსულს სიცილიას, აი ეს ცურიცალი გვაქვს გამოშვებული ერთი აგდებს როგორც ხედავთ მეორე მას ვაჩუქებ. იტალიური ის გამოდის რა რო იტყვიან დღეს. დღე. აჰ, თუმცა ხედავთ რომ ძალიან ერთმანეთს ადევს ყველაფერი რა. ეს რო გაიშლება კაცელებს საინტერესო იქნება ყველასთვის, როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ისე ტურისტებისთვის, მაგრამ ისის ფართია საჭირო და ნახოთ რა. ფაქტია, რომ საწუთაობა, რომ ეს მართლა ნამდვილ მუზეუმში არის, ხო სამძგელები, ხო ოჯახურ მუზეუმში რა თქმა უნდა. ნონა გაფრინდაშვილის შესახებ პირველად ჩემი შვილისგან შევიტყვე, რომელიც ჭადრაკის დიდი გულშემატკივარია და იცოდა, რომ საქართველოსში მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი ცხოვრობდა. როდესაც ნონა გაფრინდაშვილის მუზეუმის დასათვალიერებლად მომიწვიეს, რა თქმა უნდა, მაშინვე დაუფიქრებლად დიდი სიხარული დავთანხმდი და აქ მოსვლა მოლოდინებს გადააჭარბა. გარშემო იმდენ რამეს ხედავ, შეიძლება ერთი დღეც არ გეყოს იმისთვის, რომ თითოეულ ჯილდოს დეტალურად გაეცნო. ახალგაზრდებს ხვდებით და გეუბნებიან, რომ თქვენ ხართ მათი შთაგონების მთავარი წყარო. აი ეს რას ნიშნავს თქვენთვის? ცითრა, ახლა ახალგაზრდა რომ ხდება, შეიძლება ერთადერთი იყოს სეანსში ერთმა ახალგაზრდამ თამაშობდა და რომ შევედიდა და მინახა, ისეთი აღტაცება გამოთქვა, რომ აქ საშუალო ითამაშოს, საოცრება იყო რა, ისეთი რეაქცია არ მენახა, რაც მე სეანსები ვარ ჩადარებული, არ მენახა. და მეორეა, როცა გავდივარ ჭავჭავაძის პროსპექტზე, ახ, ოუჩი სხვა ვიქნები აქ ზახში. ძალიან მიხარია, რომ ახალგაზრდა მოდის და მთხოვს გადაღებას, იცით. ეხლა ძველთაობის წარმოადგენი რომ მომიდეს, არ გიყვეს, მაგრამ როცა ახალგაზრდა ამას აკეთებს, სასიამოვნოა მაინც.